მოგესალმებით რეგულარული მოულბოქტუმი და ეს არის სტამბული გაისი ახალი ვიდეო სადაც ძალიან მაგრები გახსნები გოლოდება და წინ იმედი მაქვს ამბერ ლეგენდას დავაგდე პრინციპში ვიდეოზე აწერია დაახლოებით რა შეიძლება მოხდეს ამიტომაც გეცოდინებათ ეგ ამბები წავიდე გავსრიალით ახლა ჩვენ წინაზე ვინც არიცი ძალიან სერიოზული შენაძენი გვაქვს აკაუნტზე წინა ვიდეოში გავაკეთეთ ეგ ყველაფერი ამიტომ თუ არიცით აუცილებლად უნდა ნახოთ არ შეიძლება ისე რომ არ ნახოთ რა ეგ ამბავე აი ის რომ დავიჭიროთ ესე და აქეთ დავსვათ ო მაგედარ მოიწონე რომ დავიჭირე და აი ეგრც მოუვიდა მე მაიმუნობა სრული ო აი ისე უნდა ძმაო ოდი ახში რობოტაში ძამბო შევიდე ძამბო აუცილებლად არ დაგუწყათ ვიდეოს დალაიქება არ ხის გამოწერა ნახევარზე მეტი 60% ვიდეოს უყურებს გამოწერის გარეშე დაბლა შეიხედეთ აუცილებლად დაჭერთ გამოწერას რო არ ხედავდი რომ ნახევარზე მეტი გამოწერის გარეშე უყურებს საერთოდ არ ვეხსენები მის არ ხის გამოწერას მაგრამ რო ხედავ რომ არიწეთ არ ხს რა გავაკეთო გარდა იმისა რომ გითხათ რომ გამოიწეროთ ა გამოიწერეთ თუ აღარ თქვა ხოლმე რომ გამოიწეროთ დააჭირეთ გამოწერას აუჯეთ ასე ვсё ასეთ ეს რაულ პირველ ას ვიდეოში არ ვახსენებ არ ხსი გამოწერეს სი ჩელენჯი დავით ასე აუჯეთ და ნახოთ ანუ ასეთ ასიდან შემდეგ ას ვიდეოში ნახოთ რა იქნება გამოიწერეთ ხოლმე თუ აუს ასე შემდეგ ას ვიდეოში დიე არა და მართლა შეგვიძლია ხოლმე ვიაუჯეთ იმიტომ რომ ეს დაახლოებით 6000 ადამიანი ყოველთვის გამოწერის გარეშე უყურებს ხოლმე და მარტო მაგი 6000-მა დღესო გამოიწეროს. ხოლე ძალიან ცოტა დარჩება უკვე ასამდე. ამიტომაც გამოიწერეთ და დალაიქეთ, ვისაც უკვე გამოწერილი გქოთ, ვიცი რომ ბერს უკვე გამოწერილი აქვს. დალაიქეთ ახლა. ესეთი შენაძენი გაკეთდა აკაუნტზე. ამიტომაც ლაიქებით ხარ და მიჭირეთ, რომ მეტმა ნახოს ვიდეო და მე უფრო მაგარი რაღაცები რო ვაკეთო სტამში და ეგეთი რაღაცების მარტო ჩემთან კიდო კი არ შემეძლოს, გათამაშებაც რო შემეძლოს ეგეთი აქციების ძალიან მაგარი იქნება ჩემი აზრით. ეგ რო შემძლო, ლაი კი მიჭირდება მაგისთვის და ნუ არა ვიდეოს ნახვევი უფრო არ ხის გამოწერა ვიდეოს ნახვევი რომ ეგეთი მაიმუნობების გაკეთება შეძლო სიდე ოპ სხვა რაღაცა მინდა და გაი რა შევიდი თორე წავაკი დედედა მაგამარჯობა ძალიან მაინტერესებს რა იქნება ახალ სამბლფაში თან იმედი მაქვს ამის ახალწო თემატიკა შემოგთავაზები და გვექნება მაგის გახსნებიც დავიდა შემდეგი რაუნდი გამოუშვით ნახოთ რა იქნება ტოპ 1-ისთვის ბრძოლა სად მომიწევს ტოპ 1-ისთვის ბრძოლა ამას ახლა გავე გავარკვევ მაიმუნურად აბა სადა აბა სადა აბა ოჰო შემაიმუნე ძალიან გაკეთე ხო მაინც გავიმარჯვე ერთხელ მოგონი აქ მოგებული ტოპ 1-ის ბრძოლაზე და თუ რა რომ მეორე ჯერაც მოვიგო რა. აუ აქ მინდა ძალიან დავიჭირო ვიღაცა და მაინტერესებს ახში მაიმუნა. დაჭირა მინდა და ვიღაცის საქსეო კი არა ჩემი თავის. მინდა დავიჭირო, მოდი შენ დაგიჭე. აჰ, მე დავიჭირებს. მოდი აქ. მე დავიჭირებს. ხაცა ვიქცევი. ჩემი არ ვთქლავი თამაში, ვიდრე ამ დაჭერებზე ფიქრი. ოპ ოპა, მაგარი დაცებულობა ძმაო. მაგარი დაცებული ამბებია. მეურვიც გადმოიშხლართ ნახე. ოპა, გადაიყარა სერიოზულად ხალხი. მაგრად გადაიყარა ხალხი. წითელაკით არის? წავიდა. წითურა იქით წავიდა. წითურასთან ფქილოს უნდა ვიყო. ოუ, რამდენი არიან უკვე? ოპა, 1-1 ვართ. ხტა ხედავ მე ხედავ ეს თამაში როშავს მაინც როშავს ჩვენ ახლა სერიოზული ამბები გვაქვს ამგი ევროთა ჩასატარებელი რა ეგ არაფერი არა იმასთან შედარებით ასე ხა უნდა ჩატარდეს ლაიქები ხახნო წავიდა სამი ცალით ვიწყებთ მიდი კაი ეს მაგ ეს ლეგენდარი ყავს პირველი ლეგენდარის დუპლიკეიტი ამოვაგდე რაც ძალიან ცუდია პრინციპში ლეგენდარის შანსები დაიცემა. იმედი მაქვს სპეციალს ვიღირსები დღეს. იმედია. ეგეც ხომ ყავდა ე, მაგრამ მაინც რაღაცა მომცა.
აი დედოფალ დავაგდეთ. ლეგენდარის დუპლიკატი 30 მას ლივს. ისეთ მაიმუნებს არ ველოდით, მე ნახეთ ეგა. მოდი დავიყენოთ ეგრე და თამაშმა დაინახოს, აღარ მინდა რა. აი ეს ახერდა მიიდო თამაშო. ერთი სპეციალი გვაღირსე. სპეციალი არ დამიგიდია საერთოდ ამ აკაუნტზე. მგონი არც ვერ მენ დამიგიდია და რამდენი აქვს შანსი საერთოდ? 1% აქვს. აი, ეხა 4 რო გავხსნა, წესით უნდა დავარდეს უკვე სპეციალი. აბა აბა აბა. ოჰ, რა ხლოს შეი არა, კაი დუპლიკატება არ მაინტერესებს. მიდი, მიდი, გამოუშვი სპეციალი, გამოუშვი, ან იყოს ჯანდაბას ლეგენდარი იყოს. ყველა ლეგენდარი თუ მექნება, ეგეც კარგი იქნება. ორი დუპლიკატი მომცა მგონი ხო უკვე? თუ სამივე იყო. ოპა. ეს არ მქონია. ოუ, ორი დუპლიკატი. კაი, რადგან ორი დუპლიკატი იყო, ორი მივასპინოთ. კიდევ ორი დატრიალება. აჰა, ის ორიცალი ერთად რომ იდგა, აქ ეს დუპლიკატები არის დატრიალებაში. გადმოგდე ლეგენდარი. ოუ, აიგრე რა შენობაში, მაინდა მეცნა მათკი მევინო რა დააგდო. აი სი, ლეგი, აუ რა კაი ლეგენდარი რა დახია, კაი სკინია ე. ამ სკინს პირდაპირ მოგება უნდა დავდოთ ახლა, ისე არ გამოვა, ისეთი მაგარი ლეგენდარია. აუ დავაგდე რაღაცა რობოტა ლეგენდარობა. ამით დაჭერაც საინტერესო იქნება, როგორი შეხედულობის გამოვა. ჩავიდა პირდაპირ გამარჯვების სკენ, თან რობოტა და ელექტროის რომ აქვს ფონი სიარულის, მაგრამ თუ ხდება რობოტი. ო მე მაიმუნი ნახე, მაიმუნური გენიუსი ნახე, როგორ წინ გაიქცა. ოხში მე ვეღარ მივასწრებდი მან. აი მაინც გავარდებით წინ, მაინც შევალთ ტოპს მეჩი, მაგრამ არ მომწონს რომ მეორე შევდივარ. ნახე ნახე, პროფესიონალია და ჩოლებრივი გზებით არ დადის. ე ნახე, ეს პროფესიონალი ყოფილა. ჩემ, შენ არ ხარ პროფესიონალი, გადი მაშინა კიდენ. აი რა, თამაში მინდა, არ შეხვალ თამაში, წამოდი აქეთ. არ ვითამაშებში. მოდი აქ. აუ, ვიღერ დავიჭირე. გამოდი აქ, მოდი რაღაც ნეკითხ. მოდი აქ რაღაც ნეკითხ. აი შე. მოდი აქ. გადი თამაში. არ მოიგებ შენ. იქაუი მან, არ შემოხვიდე იცოდე. აბა ნახოთ რა შეება. შემოვიდა? თუ ისე ვიგდაბოდიელოს. შემოვიდა ხო? აი ეს არის, მაინც მოვიდა გამაიმუნი. როშო, ზერ მოიგებს მაინც. ტოპ 16 გამოვლინდა. დავიდა მე როისაკენ მივეკანებით. აბა ტოპ 8-ის ბრძოლა. იგი აი ძირო ჩახტერა ხდება, ვერ ჩახტები საერთოდ. რო იცი გოგო მიშაობს, მაგრამ აა ვერ დავიჭირე ვერა. რა მაგეთ შემოვედი პიდაპი. ჰოპ, შენაკუნა დარჩე. აუ ეგარი ყოლასაში ვიღაცა. აუ ვერ დავაქცე ვერა. გაი, მე ნერეთ უნდა შეუშალო ხელი. ამათ. აი ეს დოქტორი არის ყოლასაში. ორი კაცი ჩასავარ. მაიმუნები. ერავინ ვერ ვარდება. მაიმუნობა ხდება რა. აა, ემოუთი ჩავთო შემთხვევით. კაი, კი, ნაღმა ჩავერდი ერევშს. გადერ ჩინდილვარ, თავარი ეგარი. კარგი, ძან ყველაზე საშიში მოწინააღმდეგია ეს მაიმუნური დოქტორი J2000 როქვია თუ რაღაცა. ეგ ლეგენდარის კინია ხო მგონი თან? ჩოლობური დოქტორის არ არის ლეგენდარი, მაგრამ ეგ გონი ლეგენდარია. რაღაც განსხვავებული ამბავია. აქ ძანსაში შეიქნება მაგის ძინააღმდეგ ბრძოლა. თავიდან უნდა ვეცადო მაგის მოხსნა. რა ესეთი ტაქტიკა აქვს ერთად გილას დგას. აუ ძინე? ნევეთ. კიდე ოცდი. ვაი მე, შემაიმუნე დოქტორო. კიდე რა ნევეთ. ოპა. გადავარდა. ეი, გადარჩა მაინც, გადა. ო. პროფესიონალი დოქტორი. ე, აი გრესიო. პრობლემა აღარავინ არის ახლა. აღარავინ შემიშლის ხელს. აი მე მეც თუ არ გადავარდი. გაია. ისევ ის გოგო.
არა, ის ხო არის. მაგრამ გავს. შეიძლება მის ნათისავი იყოს. მოდი აქ. ნათისავები ერთად არის. ფილეთ. ოპ. შენო მოიშენ, ვინთან ვინ მოიგო? მე მინე ბისინ. მე ვიკი? რამდე ირა დე, ვიღაცა ჩემამდე გადავარ. აშკარად არავინ არ ჩანდათან და მაგითა მეთქი ვინ მოიგო, სადა არის? რამბოკეთ გამიმართ რომ ერთად ჩავარდი ვიღაცასთან ერთად. ვარა. დამ ხუთი ცალი. წავიდა. ხუთი მაიმუნური ცალი. მიდი კიდევ ლექსი სპეციალი. მიდი დააგდე რა მე გენელურობა. მინდი გენელურობა დააგდე შენობა. არაპირებ, არაპირებ, ორი დარჩა. მინდი. აუ, სპეციალისტ დააგდე ესეთი რთულია. მიდი რა. ლეგენდარი? არაფერი დაგიგდო, ხიდო ბოლო ხუთეულში არაფერი არ დაგიგდო, მაგრამ არ როუშჩებს. რადგან ეხლა არ დაგიგდო, მომავალში უფრო დაგიგდებს ხოლმე. მეტი შანსები იზრდება, ამიტომაც არ გამოტოვე შემდეგ ვიდეო. გამოიწერი არხი, მე კიდე ამ ვიდეოში თავები შეხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოებში შეგიძლია ნახოთ. აი ეს ძინა ვიდეოების საოცრებებია. ნახვამდის.